მოგესალმებით, დღეს გესაუბრებით წყლის გამათბობელზე, რომელიც მუშაობს გაზზე. გაზის გამათბობელი არის პოპულარული და პრაქტიკული საშუალება წყლის გასათბობად. მას შეუძლია უზრუნველყოს ცხელი წყლის უწყვეტად მიწოდება, დიდი რაოდენობითაც კი. თუკი წყლის გამოყენება ხდება როგორც აბაზანაში, ისე სამზარეულოში, გამათბობელი უზრუნველყოფს იდეალურად წყლის გაცხელების პროცესს. დღესდღეობით გაზის გამათბობელი ითვლება ყველაზე ეკონომიურ და ეფექტურ საშუალებად, ვიდრე გამათბობელი, რომელიც მუშაობს ელექტროენერგიაზე. მისი კომპაქტურობიდან გამომდინარე კი ძალიან მარტივია მისი საინსტალაციო სივრცის პოვნა. არსებობს ორკამერიანი და ერთკამერიანი წყლის გამათბობელი გაზზე და განსხვავება ის არის, რომ ერთკამერიანი წყლის გამათბობელი არც ერთ შემთხვევაში არ უნდა განთავსდეს სახლის შიდა პერიმეტრზე, რადგან ის არ არის უსაფრთხო და შესაბამისად მისი გარეთ ინსტალაცია წარმოადგენს მეტ უსაფრთხოებას. გვხდება ბევრი სხვადასხვა ბრენდის წარმომადგენელი წყლის გამათბობელი გაზზე, მაგრამ აუცილებელი და მთავარი პირობაა, რომ ინსტალაციისას უნდა მოხდეს შესაბამისი ნორმების დაცვა, ვინაიდან და რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოება. ისევე როგორც გაზის გამათბობლის გამოყენება შეგვიძლია ეკონომიურად, ამავე დროს მისი შეძენაც შეგვიძლია ეკონომიურად, მაგრამ აუცილებელი და მნიშვნელოვანი პირობაა, რომ შესაბამისი სტანდარტების მქონე წყლის გამათბობელი შევიძინოთ, ვინაიდან არ უნდა შევქმნათ სამომავლოდ ჩვენს ჯანმრთელობას საფრთხე. შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვართ კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს სამშენებლო მასალების მიწოდებას თქვენთვის სასურველ ნებისმიერ ადგილას.